მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. წარმოიდგინე, რომ შენს ცნობიერებას არ გააჩნია საზღვრები. იგი თავისუფლად მიემართება დროისა და სივრცის მიღმა. იღებს წვდომას სხვა განზომილებებთან, არსებებთან, სიმშვიდესთან, სიყვარულთან. ასტრალური მოგზაურობა სწორედ ეს არის, ცნობიერების ტრანსცენდენტული გაღვიძება, სადაც შენ აღარ ხარ მხოლოდ სხეული, არამედ ხდები სინათლის მოგზაური უსასრულობაში. რა არის ასტრალური მოგზაურობა? ეს არის სულიერი გამოცდილება, როცა ადამიანი დროებით ტოვებს ფიზიკურ სხეულს და ასტრალური სხეულით მოგზაურობს სხვა სივრცეებში, ხან დედამიწაზე, ხან სხვა სამყაროებსა და განზომილებებში. ეს მდგომარეობა ბუნებრივია და ხშირ შემთხვევაში ძილის ან ღრმა მედიტაციის დროს სპონტანურად ხდება. ახლა წარმოგიდგენთ მცირე მედიტაციას. მოგზაურობა ასტრალური სხეულით. აუცილებელი პირობაა სიმშვიდე, უსაფრთხო ადგილი და შინაგანი განწყობა ღრმა რელაქსაციისთვის. მოეწყოთ კომფორტულად. დაიკავე ჰორიზონტალური პოზიცია. დახუჭე თვალები. მოადუნე სხეული. იგრძენი, როგორ ეშვება სიმშვიდის ნაზი ტალღა შენს თავზე, კისერზე, მხრებზე. შენი სხეული მშვიდია და ცნობიერება ფხიზელი. შენი სხეული მსუბუქია როგორც ღრუბელი ცაში. დაიწყე სუნთქვაზე დაკვირვება. ყოველი ჩასუნთქვით შეიგრძენი სიმსუბუქე. ყოველი ამოსუნთქვისას როგორ გტოვებს დაძაბულობა. წარმოიდგინე, რომ შენი სხეული იწყებს ნიავის ტალღაზე რწევას. შენ უფრო და უფრო მსუბუქი ხდები. წარმოიდგინე, როგორ იწყებს შენი ასტრალური სხეული ზემოთ აწევას. თავდაპირველად რამდენიმე სანტიმეტრით, შემდეგ ერთი მეტრით და ასე შემდეგ. შენ ხედავ შენს ფიზიკურ სხეულს ქვემოთ მშვიდად მძინარეს. დაიწყე გადაადგილება ოთახში. მერე გარეთ, არ იჩქარო. გააცნობიერე ყოველი შეგრძნება, ჰაერის, სინათლის, თავისუფლების. მოისმინე ხმა ან შეგრძნება, რომელიც გიბიძგებს წინსვლას. შენ მოგზაურობ თავისუფლად და შეუზღუდავად სინათლეში. ხვდები შენს უმაღლეს მეს, შენს სულიერ მეგზურს. იღებ მისგან სიბრძნეს და რჩევებს. აქ ყველაფერი მშვიდია, ნათელი და კეთილგანწყობილი. აგრძელებ მოგზაურობას სიამოვნებით, სადაც გსურს და რამდენ ხანსაც გსურს. ამ მდგომარეობაში გაატარეთ რამდენიმე წუთი. როცა მზად იქნებით დაბრუნებისთვის, მშვიდად წარმოიდგინე, როგორ ბრუნდები შენს ფიზიკურ სხეულში. ჩაისუნთქე ღრმად და ნელა დააბრუნე შეგრძნება კიდურებში. მადლობა გადაუხადე შენს თავს ამ არაჩვეულებრივი მოგზაურობისთვის. შენს უმაღლეს მეს, სიბრძნისა და რჩევებისთვის. ასევე მთელ სამყაროს ყველანაირი კეთილდღეობისთვის. ამის შემდეგ მშვიდად გაახილე თვალები და ჩაიწერე გამოცდილება. ბედნიერ ასტრალურ მოგზაურობას გისურვებთ. მეგობრებო, გთხოვთ გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო და გააზიარეთ. ეს დაგვეხმარება სინათლისა და სიყვარულის გავრცელებაში. დიდი მადლობა.